ცოტა ხნის უკან ეკლესიაში ვიქადაგე ასეთი თემა პასუხისმგებლობიანი ქრისტიანის სამი მახასიათებელი თქო. მახასიათებელი შეიძლება 5-იც იყოს, 10-იც, 15-იც. გურამ მე სიტყვაც კი ახსენა ორჯერ თუ არ ვწდები ქადაგების დროს პასუხისმგებლობა, პასუხისმგებლობის ქონა. პირდაპირ ბიბლიური სიტყვა არ გახლავთ. შეიძლება ბიბლიაში ვერ იპოვოთ ეს სიტყვა, არ მახსოვს მე ყოველ შემთხვევაში. დრო ახალი სიტყვა არის შედარებით, თუმცა იმდენი სიტყვებია გამოყენებული იმ ლექსიკაში, იმ ენაში, რომლის დროს ანუ როცა იწერებოდა ბიბლია, თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ მოციქულებიც გულისხმობდნენ ამას თანამედროვე გაგებით, ჩვენთვის დღეს ადვილია სიტყვა პასუხისმგებლობის გაგება. მე მგონია რთული არავისთვის არ არის. ანუ მისი საწინააღმდეგო სიტყვა ეს არის უპასუხისმგებლობა, სალანძღავ სიტყვა თითლება, იმედია თქვენც ასე გესმით. თუ კი ვინმე ჩვენს მიმართ იტყვის ამას, ან შესაძლებელია სადმე შთაბეჭდილება შევქმნათ უპასუხისმგებლობისა, ვფიქრობ, რომ ეს სულ ერთი არ არის ჩვენთვის, იმედი მაქვს, რომ სულ ერთი არ იქნება. ამიტომ მე დღეს ასე დავამატებდი ახლა ამ სათაურს ასე პასუხისმგებლობიანი ახალგაზრდა ქრისტიანის 1-2 მახასიათებელს ვიტყვი დროის ფაქტორიდან გამომდინარე. იმიტომ რომ თვითონ ეს სიტყვა პასუხისმგებლობა განსაკუთრებით ამ დროისთვის ახალგაზრდებო ძალიან ფასდაუდებელი სიტყვა არის. ჩვენ ცხოვრობთ ისეთ ეპოქაში, ჩვენ გვერგოწილად რო ვიცხოვროთ რა, ის არ სხვა ეპოქაზე რაღაცა ისეთი მნიშვნელოვანია, ხშირად ისმის რომ ეხლა რაღაცა განსაკუთრებული და ასე შემდეგ და თითქოს ეშმაკი მანამდის არ იყო, ამდენ ხანს ეძინა, ეხლა გამოიღვიძა. ყველა დროში ადამიანები ცდილობენ რომ რაღაც ისეთი შექმნან რაღაცა ილუზიები ხშირ შემთხვევაში, რაც მათ უმოქმედობას, წარუმატებლობას გაამართლებდა. ჩვენს ეკლესიებში საერთოდ და ჩვენს თაობაში მიღებულია რომ რთულ დროში ვცხოვრობთ, ჯერ საქართველოში ვცხოვრობთ, ჩემ დროს კიდე ასეთი საერთოდ ხუმრობა იყო, ერთხელ დაიბადო საბჭოთა კავშირშიო, ჩვენ გვერგო პატივი საბჭოთა კავშირის მოქალაქეები ყოფილიყავით. ბევრმა თქვენთაგანმა ეს საერთოდ არ იცის, ისტორიაში ამას ვერ წაიკითხავ, რაც სინამდვილეში იყო. მერეო საქართველოშიო და მე ამატებდნენ ხოლმე მე სადაც დავიბადე, ჭიათურაშიო. სამაგისყებლად მიაჩნდათ ადამიანებს. სინამდვილე რა არის, ახლა მინდა გითხრათ ძალიან მოკლედ, მეგობრებო, რომ საერთოდ დროს ახასიათებს, ყველა დროებას ახასიათებს ახალი სტერეოტიპების ჩამოყალიბება. ამ დრომ ახალი სტერეოტიპები ჩამოაყალიბა. ჩემნაირი ადამიანისთვის ამის შემჩნევა ადვილია. და რატო ვამბობ? ასაკით რომ ვარ თქვენზე უფროსი. როცა ახალგაზრდა მსახური ვიყავი წლების უკან, ერთმა მსახურმა ასეთი რაღაც თქვა, დამამახსოვრდა, ის მტკიცებითი ფორმით ამბობდა, რომ მსახურისთვის ოქროს ხანა დგება 55 წლის ასაკშიო. იმდენად შორს ვიყავი მაშინ 55 წლის ასაკამდე, რომ ვთქვი, რომ ეს კაცი რაღაცას ურევს. არა და ძალიან ავტორიტეტულმა მსახურმა თქვა, მტკიცებითი ფორმით თქვა. დღეს ამაზრს ვემხრობი. თავს ვინ უგეშებთ? 40 წელს გადაცილებულნი, იმიტომ რომ ჯერ კიდევ გვაქვს, ჯერ არ ვართ ოქროს ხანაში, ოქროს ხანა გველოდება 50 წლის შემდეგ, მაგრამ ვინც 20-ის ხართ ახლა, თქვენ წარმოიდგინეთ, რა პერსპექტივა იქნება. მე ვფიქრობ, რომ მართალია და ერთ-ერთი სიმართლე, რაც მასში არის, თუმცა ისიც შეიძლება, რომ მოხუცი ბრიყვიც ნახოთ, ეს მე არ მithქვამს, სოლომონმაც თქვა, ასაკის მატება არ ნიშნავს ავტომატურად სიბრძნის მატებას. სიბრძნის მატებას სწორედ პასუხისმგებლობიანი ნაბიჯები ჭირდება, მაგრამ ვეთანხმები ამ მოსაზრებას, ჩემო მეგობრებო, და რატომ? მე 1-2 თაობა მახსოვს უკვე და ვგულისხმობ ამ შემთხვევაში ეკლესიურ თაობას. მე მახსოვს ჩემი თაობა, მახსოვს ჩვენი თაობის გამოწვევები, მახსოვს სტერეოტიპები, რაც არსებობდა, ეხლა სხვა თაობას ვესწრები და იმ ოქროს ხანამდის ერთ თაობას კიდე მოვესწრები, ხო ასეა? ამიტომ ვფიქრობ, რომ ეხლა ეს ისე არ გაიგოთ, საერთოდ ისედაც არ მიყვარს და არ მახასიათებს, ეხლა ჩვენ დავდგათ აქ ის რა ქვია პროჟექტორები ჩვენს თავზე და ასე შემდეგ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეკლესიებში ამ კულტურის დამკვიდრება, თუნდაც კათედრასთან მდგომი ადამიანების აქ პატივისცემაზე კი ვლაპარაკობ, მე მოსმენაზე ვლაპარაკობ პირველ რიგში, იმიტომ რომ თუნდაც ის რაც გურამმა წაიკითხა, ტიმოთე
მიმართ, ანუ როგორც დიდა ტიმოთეს პავლე, ერთ მუხლს მეც აგიკითხავთ და ძალიან მნიშვნელოვანი საკვანძო ადგილი არის სახარებაში. მნიშვნელოვანი ეს ყველაფერი, მე არაერთხელ მithქვავს ეს ეკლესიის კათედრებიდან, რომ დღეს პავლეებიც საჭიროა, ტიმოთეებიც საჭიროა და ის ხალხი კიდევ ვისაც ტიმოთეები ასწავლიან და ჩვენ მე როგორც მწყემს ეკლესიისა მაქვს ეს გაბედულება ვთქვა, რომ აი ეს გამოწვევები გვაქვს დღეს ჩვენ სხვა სტერეოტიპების არსებობას წავაწყდით და იცით ნაკლებია დღეს პრეცედენტები. მე ვლაპარაკობ კარგ პრეცედენტებს. იცით სწორად გამიგეთ, ასაც ახლა გეტყვით, ხშირ შემთხვევაში მხოლოდ სახარების მაგალითებით შეგვიძლია ვისაუბროთ. ჩვენ შეგვიძლია ვილაპარაკოთ დანიელზე, შეგვიძლია ვილაპარაკოთ იოსებზე, შეგვიძლია აბრაამზე ვილაპარაკოთ. მაგრამ მოდი რეალურად ვთქვათ, მეგობრებო, თქვენი ტოლა ადამიანებისთვის, თქვენი თანატოლებისთვის. ძალიან ადვილია იმის აღქმა, როგორ ცხოვრობდა ადამიანი 3000 წლის უკან. ძალიან ადვილად ასაქმელია, რომ მის მაგალითს მიბაძოს. როცა ბიბლიას კითხულობს თანამედროვე ქრისტიანი და ცხოვრებაში პრეცედენტებია ნაკლები მიძღვნის, ერთგულების, გამარჯვების, წინსვლის გესმით რაც მინდა რომ გითხრათ. ადამიანები ძნელად რეაგირებენ. შეიძლება ზოგიერთი თქვენთაგანი სულ ეკლესიაში გაიზარდეთ და გადაეჩვიეთ სხვასავით ფიქრს. გადაეჩვიეთ, მოდი ესე ვთქვათ, ურწმუნოსავით ფიქრს, ეს სიტყვა არ მიყვარს, მაგრამ მაინც ვიტყვი. ჩვენ ეს გვახასიათებს, ჩვენ გადავეჩვევით ხოლმე ასე ფიქრს და ხანდახან კიდეც გვიკვირს, რა ვერ გაიგო ამ ადამიანმა? რატო არ უნდა ღმერთი? რატო არ უნდა უშუალოდ ჩვენი ეკლესია? მე ძალიან მომწონს, ძალიან კმაყოფილი ვარ, ძალიან ბედნიერი ვარ. ამას რატო არ უნდა, რატო არ მოწონს? იმიტომ რომ თანამედროვე ეპოქაში, ჩემო მეგობრებო, ცოტა არის პრეცედენტები. კარგი პრეცედენტები. კარგი პრეცედენტები, გამარჯვების, წარმატების, ერთგულების, მიძღვნის, პასუხისმგებლობის პრეცედენტები. და ეს ფიქრობ, რომ ძალიან დიდი გამოწვევა არის ეკლესიის ამ შემთხვევაში და ამ ეკლესიისაც მათ შორის, რა თქმა უნდა. მე არ ვამბობ, რომ საერთოდ არ არის. ბევრი თქვენთაგანი სწორედ პრეცედენტია. ბევრი თქვენთაგანი თქვენ გქონდათ სხვა არჩევანი, შეგეძლოთ სხვანაირად გეცხოვრათ, მაგრამ ღმერთის მადლით გადაწყვიტეთ, რომ ისე არ გეცხოვრათ, როგორც სხვა ყველა. ეს რა თქმა უნდა პრეცედენტია, მაგრამ მე მაინც მინდა რომ მაქსიმალისტები ვიყოთ და უფრო დიდ პრეცედენტებს გქონდეს ადგილი ეკლესიაში. ვიცით, ხშირად არ ვიცი აქ როგორ, მაგრამ ვინმე ფიქრობს, აი თქვათ, თუ ოცნებობს ვინმე აქ მისიონერობას. ხელს ჩამოგართულ მსახურების შემდეგ. ეს სიტყვა აქ მოდური არ არის. ცოტა ხნის უკან კორეაში ვიყავი. ეხლა კიდე ორი პასტორი დაბრუნდა და პირველი შტაბეჭდილება ვკითხე, მაინტერესებდა რა სიტყოდა. წემსი გელა ჯაბანიშვილი, ყველა იცნოთ. ერთ-ერთზე მითხრა ისასაც ველოდებოდი. ყველაფერი გაჟღენთილია მისიონერობით. პატარა გოგო-ბიჭები ოცნებობენ და ჩვენ გვეუბნებოდნენ მისიების დირექტორები, რომ სურველი მეტია, ვიდრე შეგვიძლია რომ გავაგზავნოთ. და როგორც წესი ისინი ყველაზე სარისკო ადგილებში არიან. მე ვერ გეტყვით ახლა ამას დადასტურებას, არ ვარ ახლა ძალიან ბევრ ქვეყანაში ნამყოფი, რომ თქვა 100 და 150-ში, მაგრამ ამბობენ, რომ თუ სადმე მიხვალ, დაგხვდება თქვა 1-2 მისიონერი, მათ შორის კორეელი იქნება აუცილებლად ერთი. ჩვენ ვიყავით მისიონერების პანთეონში, დახოცილი მისიონერების პანთეონში. ჩვენ ვნახულობდით 17-18 წლის მისიონერებს, რომლებიც ზოგი ავღანეთში მოკლეს, ზოგი საათ. და იცით, მოდიოდნენ კიდევ 17-18 წლის ახალგაზრდები და ერთ-ერთი შემთხვევა მახსენდება, როცა ერთი გოგონა ტირილით მოვიდა, ტირის, დამტრეული რუსულით გვესაუბრება და გვეუბნება, რომ მე ჩეჩნეთში ვიყავიო წინა წელს, გამომაძევესო ჩეჩნეთიდან. გეხვეწებითო უქადაგეთ გეცახარება ჩეჩნებსო. და იცით, ხანდახან ის წარმოდგენა მქონდა, ხო არ თამაშობენ ნეტავ. ფიქრობ, ასე პატარაში, როგორ ჩადეს ეს რა გენეტიკა არის ასეთი, რომ 17 წლის ბავშვი ოცნებობს საწავიდეს მისიაში, რომელერს მიუტანოს სახარება. ხო არ გამძიმებთ ეს სიტყვა. სინამდვილეში, ჩემო მეგობრებო, ეს ის არის, რასაც ღმერთი ელოდება.
მე როგორც მსახურს არ მინდა ჩვენ გავზარდოთ და პროდუქტად შევქმნათ ადამიანები, რომლებიც უმოტივაციოდ ოცნების გარეშე. ოცნება რამდენიც გინდა, იმდენი გვაქვს. მაგრამ რთული არის ახლა აი როგორ გითხრათ, აი მინდა რომ ახალგაზრდულად გადავიტანო ეს ყველაფერი, რომ თქვენთვის ეს სიტყვა მისაღები იყოს. მაღალი სტანდარტი ყველა სფეროში ქმნის შედეგს. ყველაფერში მაღალი სტანდარტი ქმნის შედეგს. თქვენ აქ ახალგაზრდები ხართ და გემოვნება გაქვთ განსაკუთრებული. ალბათ ბევრ თქვენთანგანს ეცოდინება ქალაქში ყველაზე კარგი კვების ობიექტი რომელია. აი წეხან შემთხვევითი არ იყო გურამი ამბობდა ციციბურას გატარებულთან. და ბევრი თქვენთანგანს ალბათ ასოციაციაც შესაბამისი ქონდათ, გვინდა ციციბურა. თქვენ იცით სად არის კარგი რაღაც სფეროები მომსახურებისა. ეს იცით და ეძებთ ამას. როგორ ფიქრობთ ისინი ესე თავისით შეიქმნა? რატომ არის რომ ერთ ქუჩაზე განლაგებულ 5 რესტორანში ერთი ყველაზე კარგია, სხვა 4 არ ვარგა? რატომ ხდება ასე? იმიტომ რომ მაღალ სტანდარტი ქმნის შედეგს. მაღალი სტანდარტი ყველგან ქმნის შედეგს. გურამი ამბობდა რომ სპორტსმენი, ყოფილი სპორტსმენი. და იქ ფეხბურთი ვითამაშე, როცა ურეკში ვიყავით და 4 დღეს ძლივს დავდიოდი. და იქ ერთი კრასნოდარელი ბიჭი გადამეკიდა. მომიყევიო შენი ცხოვრების ისტორია, მოუყევი ახალგაზრდა ბიჭი იყო 18 წლის, სახელიც არ მახსოვს რა ერქვა. მე მეუბნეოდა ჩემი მაგალითი ხარო შენ და მე უთხარი შვილო, ისე ნუ გონია როგორც მოწმობაშია ყველაფერი, მოკლედ მოუყევი რომ მე ფეხბურთელი ვიყავი, მე ვირწმუნე, მე ეკლესიაში მითხრეს რომ ფეხბურთის თამაში არ შეიძლება და დავანებე. კონტრაქტი მქონდა, პირველ გუნდში ვიყავი და იმისთვის ეს იყო და მე მოუყევი, შენ რა გონია და რას ფიქრობი, სიხარული დავანებე? გასახანი არ მომწეს და დავანებე. 6 თვე ფეხბურთს სიზმარს ვნახულობდი 2 ტაიმს. თორე ხანდახან ჩვენ ვცდილობთ ჩვენი მოწმობის საუკეთესო ნაწილი წარმოვაჩინოთ და ნუ ხალხს შთაბეჭდილებას ვახდენთ, როგორ დაანება 19 წლის ასაკში ფეხბურთს როგორ დაანება თავი. ეკლესია იყო ასეთი და ხშირ შემთხვევაში გვახასიათებს ხოლმე წარსულში თითის გაშვერა და არასწორ კონტექსტში მოხსენიება ეკლესიებისა მისი კონსერვატიულობით თუ მისი რაღაც რელიგიური მომენტებით, მაგრამ მე პირდაპირ გეუბნებით თუ რამე ვისწავლე იმ ეკლესიაში ფასეულობების თვალსაზრისით. მინდა ძალიან მოკლედ ეხლა რადგან თქვი პასუხისმგებლობიანი ახალგაზრდა ქრისტიანის მახასიათებელი. ერთ-ერთი უმთავრესი ჩემის აზრით, როგორც მსახურისა ეს არის ღებულობდეთ ყველანი დავალებებს ღმერთისგან. ღმერთი ყოველთვის მოდის ინიციატივით. აი შესაძლებელია დღეს ბევრ თქვენთანგანს არ გქონდეს ისეთი ჭიდრო ურთიერთობა ღმერთთან ლოცვითი, რომ ყოველ დღე, ყოველ დილას ისმენდე ღმერთის ხმა, შვილო ახლა აქ წადი, მე მარჯვნივ მოუხვიე, მე მარცხნივ შედი. მაგრამ ამის მიუხედავად ღმერთს უნდა ვიღებდეთ მისგან დავალებებს. და განსაკუთრებით ახალგაზრდებზე ვლაპარაკობ ახლა. მე ეხლა ვთქვი, აღარ მინდა პროდუქტად შევქმნათ წარუმატებელი ადამიანები, მასა, რომლებიც შეერევიან შემდეგში ეკლესიაში არსებულ მასას, შეურაცხყოფათ არავინ არ ჩათვალოს არც ეკლესიის მიმართ, იმიტომ რომ მე არ შემიძლია ეკლესია შეურაცხყოს, როცა ადამიანები ეკლესიაში ცუდლაპარაკს იწყებენ, მე ჩემ თავზე ვღებულობ ამას. და ძალიან ბრაზდები, მაღიზიანებს ადამიანებს ვთქვი, შენ თავს აკრიტიკებ? იმიტომ რომ გამოდის, იმიტომ როცა ეკლესიაზე კრიტიკას იწყებს, ეკლესიის ნაწილი თანაც სხვა რო აკრიტიკებს გასაგებია, რატომაც აკრიტიკებს, მაგრამ ეკლესიის ნაწილი, ეკლესიის წევრი იწყებს, ეკლესია ასე უნდა, ესე უნდა იყოს და ჩვენ თავს ვაკრიტიკებთ. მაშინ სხვანაირად გავაკრიტიკოთ. ამიტომ ბუნებრივია ჩემო მეგობრებო, ახალგაზრდებო, იღებთ თუ არა დავალებებს ღმერთისგან. რა ფორმით იღებთ ამ დავალებებს, როგორ ეხმაურებით ამ დავალებას. მე ვიცი რომ ღმერთს ეს დავალებები აქვს ჩვენთვის. მე არ ვაპირებ მისიონერობაზე ლაპარაკს ეხლა. მაგრამ მე შემთხვევით არ ვთქვი, შემთხვევით არ ვახსენე. აი წეხან გურამი ამბობდა რომ აი ადამიანები როგორ ვიღაცამ დაიძინა იმ დროს და რა აზრი აქვს საუბარი მასთან რომ სოფლიო იღუპება. ღმერთმა რო გითხრას რომ ეს შენობა დაინგრევა, გარეთ გამოდიო, მაგ დროს ყველა გავიქცევი თუ ინგრევა.
ანუ ჩვენი თავი გვიყვარს და ჩვენი თავის გადასარჩენად, მაგრამ ინგრევა და შიგნით შედიო, ღმერთმა რო გითხრას. მაგ დროს შევიდოდით? მე ეჭვება. ამიტომ აქ გადის სწორედ ის, რომ როგორ ვიზრდებით, რა ფასეულობებზე ვიზრდებით. ამიტომ არის მნიშვნელობა ორი ყურით ისმენდეთ, მეგობრებო. იმიტომ რომ ისიც ფაქტია და ისიც დადასტურებული ფაქტია, რომ ბევრ ჩვენთაგანს დღეს, ბევრ თქვენთაგანს ქრონიკულად, ანუ აქვს ეს პრობლემა, რომ არ ვსწავლობთ წყაროდან, რომელსაც ქვია წმინდა წერილი, ეს არაპოპულარული თემა არის საერთოდ. არაერთხელ მithქვამს თუნდაც ამ კათედრიდან. ამიტომ დაუკვირდით, თუ სიტყვიდან არ ვსწავლობ, თუ ღმერთთან პირადი ურთიერთობას ვერ ვაწესრიგებ წლების განმავლობაში, ასე ვიზრდები და ასე ვყალიბდები, ჩვენი ყური დახშური ხდება, ჩემო მეგობრებო, რომ ჩვენ დავალებებს ვიღებდეთ ღმერთისგან. ღმერთს მუდმივად აქვს ეს საჭიროებები. და სხვა ინსტრუმენტი ღმერთს მიწაზე არ აქვს. არ აქვს სხვა ინსტრუმენტი ღმერთს მიწაზე. თუ არა ეკლესია, თუ არა ჩვენ, თუ არა თქვენ. და სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია პირდაპირ გეუბნებით ამას, თითოეული ჩვენთაგანის მხრიდან ამის გაცნობიერება. იღებ თუ არა დავალებას ღმერთისგან. აცნობიერებ თუ არა რა არის ეს დავალება. გუშინ ერთი თქვენი ძმა და ჩემი ძმა მეუბნეოდა, რომ ესეთი პრეცედენტის შესახებ ჩემ აზრს გეტყვით, ეხლა ამაზე არ მინდა ეხლა აქ პროფესორივით რა. ერთმა ძმამ კიდევ მოიგო გრინ კარტაო ამერიკისო და ეხლაო ძალიან ბევრი ადამიანი ავსებს კიდევ გულის ფანცკალით იქნებ ჩვენს გაგვიღიმოს ბედმა. იცით მომკალით და ასეთი კონსერვატორი ვარ. ოხ როგორი ეჭვიანი ვარ, თქვენთვის არ მემეტება ამერიკის შეერთებული შტატები. მინდა რომ საქართველოში იყოთ აქ იტანჯოთ ყველა. იცით ჩვენთვის მსახურებისთვის, აი სწორედ ეს მე მინდა რომ ეს უფსკული ივსებოდეს და ეს თვითონ აზროვნებაში არ იყოს ასეთი განსხვავება. დაუკვირდით ტიმოთეს პავლეს წერდა ეს მუხლი მოინიშნეთ. მეორე ტიმოთეს მესამე თავი არის მეათე მუხლი. რომ არ გამომრჩეს მაინც, მოდი წავიკითხოთ. მეათე მუხლი. შენ კი მე მომყევი მოძღვრებაში, ქცევაში, განზრახვაში. აი აქ გავჩერდები, ჩამონათვალი დიდია. დაუკვირდით კონტექსტი, წინა კონტექსტი ლაპარაკობს მესამე თავი, ვისაც გახსოვთ, აქ არის ბოლო დროს იქნება საზარელი ჟამი. პავლე აფრთხილებს ტიმოთეს წინასწარმეტყველური სულით, რომ ასეთი დრო დადგება ტიმოთესავე ცხოვრებაში. იმიტომ რომ ჩვენ როგორ ჩვენ ბოლო დროს ვეძახით მარტო ჩვენ დროს. და ვერ გაგვიგია რომ პავლე ლაპარაკობდა ბოლო დროზე. ტიმოთე გაევლიდა რაღაც ნაწილს იმ უკანასკნელი დროისა. იმიტომ რომ პირველ ეკლესიას ეს მოლოდინი ჰქონდა, რომ ძალიან მალე მოვიდოდა ქრისტე. იმდენად მალე რომ პავლე მეპისტოლეში ისიც კი დაწერა, რომ ჩვენ ცოცხლად დარჩენილები ჰაერ შევეგებებით უფალსო. ჩვენ ცოცხლად დარჩენილები ჰაერ შევეგებებით უფალსო. და აი ასეთ ცუდ დროზე ელაპარაკება პავლე ტიმოთეს. ეუბნება რომ ადამიანები გახდებიან უფრო ცუდები, უფრო თავის მოყვარენი, უფრო სიამოვნების მოყვარულნი, უფრო ამპარტავანი, გმობელნი, ურჩნი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და აი ამ დროს როგორ უნდა იცხოვროს ახალგაზრდა ადამიანმა და პავლე ეუბნება დავალებას, პავლე აძლევს ამ მოცანას ტიმოთეს და ეუბნება შენ კი მე მომყევი მოძღვრებაში და რატო იცით ჩემთვის, ჩემო მეგობრებო, ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ ეს წყობა ამ მუხლისა, თვითონ ეს თანამიმდევრობა. პავლე ამბობს მოძღვრებაში. თანამედროვე ენაზე რო ვთქვათ, დოქტრინაში, კიდევ უფრო მეტად რო ვთქვათ, თეოლოგიაში. თეოლოგიაში არა იმაში, რასაც ბიბლიის ინსტიტუტში ასწავლიან. თეოლოგია სწავლება არის. ამიტომ პავლე უნება შენ მომყევი სწავლებაში, სწორ სწავლებაში. პავლე ასეთად ჩამოყალიბდა, რატომ? იმიტომ რომ მას გამოცხადება ჰქონდა, სწორ სწავლებას მიჰყვებოდა პავლე მოციქული. ამან ჩამოაყალიბა ის ასეთ ადამიანად, ასეთ დიად მოციქულად. ამიტომ პავლე ტიმოთეს ასე ზრდის და ეუბნება პირველ რიგში რაშიდაც უნდა მომყვე მოძღვრებაში. აი ეს სიტყვა მიტოდგაა სათავეში, არა ქცევაში. ამით არ იწყებს პავლე, დაუკვირდით კარგად.
ხშირად შეიძლება ჩვენი ყური ამას ისმენდეს ქცევა, საქციელი, რა თქმა უნდა მას თავისი დრო და ადგილი აქვს, მაგრამ თუმე მოძღვრება არ მაქვს, თუმე დოქტრინა არ მაქვს, თუმე თეოლოგია არ გამაჩნია სწორი, ჩემი საქციელი ვერავითარ შემთხვევაში ვერ იქნება სწორი. ამიტომ ისევნება უნდა მომყვე პირველ რიგში მოძღვრებაში. სწავლებაში, რა სწავლება გაქვს შენ? რითი ხელმძღვანელო? რა არის შენი სწავლება ახალგაზრდა ადამიანო? იმას კი არ გეუბნები სხვას როგორ ასწავლი, შენ რისგან სწავლობ, შენ ვისგან სწავლობ, რა სწავლობ, რა მოცანებს უწესებს საკუთარ თავს. რამდენი თქვენთაგანია სტუდენტი? გაძლევენ დავალებებს? მარტივია ეს დავალებები? ხანდახან ხუარი თითქმის შეუსრულებელი, ძალიან ძნელიც. ღამეების თევად გიჯდება ზოგიერთ დავალების შესრულება. დაუკვირდით პავლე დავალებას აძლევს ტიმოთეს. თქვენ უნდა იღებდეთ ამ დავალებას ვირფასო ქრისტიანებო. ეს დავალება მხოლოდ ტიმოთესი არ არის, ეს დავალება ჩვენია, ეს დავალება თქვენია. ამიტომ პასუხისმგებლობიანი ახალგაზრდა ქრისტიანის სწორედ ერთ-ერთი მახასიათებელი გახლავთ ის, რომ იღებდეს დავალებას ღმერთისგან. მან ძალიან კარგად იცის როგორ უნდა გავიზარდოთ როგორც ტიმოთეები. მან ძალიან კარგად იცით როგორ უნდა გავიზარდოთ ადამიანები, რომლებიც დაიმკვიდრებენ მის აღთქმებს. ღმერთმა იმიტომ არ შექმნა ის რაც შექმნა რომ შორიდან უყურებდეთ. ჩვენ უნდა დავიმკვიდროთ ის რაც ღმერთმა შექმნა ჩვენთვის. ჩვენ უნდა შევიდეთ მასში რაც ღმერთმა ჩვენთვის შექმნა. ჩვენ ხო ვიცით რომ ის სტანდარტებს არ ცulis, ის დაარწევს. დროის მიხედვით ის არ ამბობს, არ იტყვის. ფსალმუნში წერია რომ ღმერთმა ყველა თავის ნამოქმედარზე მეტად თავისი ნათქვამი განადიდაო. დაუკვირდით კიდევ ერთ მაგალითს გეტყვით, იესო როცა ლაპარაკობდა სამსჯავროზე, ანუ სასამართლოზე, მან თქვა, მოსამართლე იქნება სიტყვა, რომელიც წარმოვთქვიო. მოსამართლე, იცით, ზოგიერთებს ალბათ წარმოუდგენიათ რელიგიაც ასწავლის დაახლოებით ასე, რომ იქ დაჯდება ქრისტე და იმისი კეთილი გული ახლა როგორ დაუშვებს იმას და დაწონის და თიც დააშველებს ზოგიერთ სასწორს, რომ გადაწონოს იქით, სიკეთისკენ. და როგორ გაიმეტებს ის ვიღაცას. მაგრამ იესომ თქვა ძალიან ყურადსაღები, ძალიან მკაცრი სიტყვა და პერსპექტივა, მან თქვა, სიტყვა იქნება მოსამართლე. აბა გაიაზრეთ, მეგობრებო, ღვთის ბუნებიდან გამომდინარე, შეუძლია მას სიტყვა, რომელიც წარმოითქვა, შეცვალოს. კონკრეტული ადამიანების ცხოვრების მიმართ, ჩემს მიმართ, თქვენს მიმართ, გურამის მიმართ, შეცვალოს თავისი სიტყვა. მაშინ თავდაყირად გება ყველაფერი, მისი სამართლიანობა, მისი ბუნება, ყველაფერი თავდაყირად გება. მან თქვა, როგორც გითხარით, რომ ყველა ნამოქმედარზე მეტად ნათქვამი განადიდა მისი. თავისივე ნათქვამი. ამიტომ მიიღეთ დავალება ღმერთისგან. იქონიეთ მოძღვრება, სწორი მოძღვრება. ეს არის ყველაზე საუკეთესო კომპასი, რითიც ცხოვრებას გაასწორებთ. ერთხელ აქ თქვი, რომ ძველმოდურია, სხვაგანაც მithქვავს. ბევრ განყოფილ ვარ, ბევრ ეკლესიაში, ჩემო მეგობრებო, არ ვიცი, თავისუფალშიც, კონსერვატიულშიც, ძალიან კონსერვატიულშიც, ყველგან ერთი პრობლემა არის. ბოლო 2 წლის განმავლობაში ბევრჯერ მიწევს უკრაინაში სხვადასხვა ეკლესიებში მსახურება. ყოფილ ვარ ძალიან წარმატებულ დიდ ეკლესიაში, ყოფილ ვარ კონსერვატიულ დიდ ეკლესიაშიც, მაგრამ რომ გარეგნული მოლოდინი როცა გაქვს რომ უყურებ, აჰა, ეს ხო ძალიან თავისუფალს ამ შემთხვევაში ვეძახი. აი ისეთი კარგი განდიდება, კარგი ეკლესია, უამრავი ადამიანები და მოლოდინი გაქვს რომ ალბათ აქ აი ადამიანები ალბათ სიტყვის მიმართ უფრო გაწაფულები არიან და ისეთი მომენტი გაქვს რომ აი ახლა როგორ რა უნდა იქადაგო ალბათ ესენი ძალიან მწოდნეები არიან, ქადაგებლებს გვაქვს ხოლმე ესეთი ფიქრი, როცა სადღაც აღმოჩნდებით ასეთ ეკლესიებში გონია რომ აქ ყველაფერი იციან და რაღა ვიქადაგო ახლა. და იცით აღმომიჩენია რომ იგივე პრობლემა. ადამიანები ძალიან ცოტა სწავლობენ წერილს, ცოტას იღებენ დავალება, იმიტომ თუ არ სწავლობ წერილს, როგორ მინდა რომ ეხლა გული არ გაგიტყდეთ ამ წუთში, იმიტომ რომ რაღაცას დასკვნაში ვიტყვით უფრო მნიშვნელოვანს. მე მიხვალ კონსერვატიულ ეკლესიებში, სადაც ადამიანები ისეთი თქვენი ტოლების თუ
დამთავრდება მსახურება, სადღაცა დაჯდები, დაილაპარაკებ და აღმოაჩენ რომ იგივე სურათი. მხოლოდ გარეგნული ფორმა არის განსხვავებული. და ის მივხვდი რომ ეს არ არის მხოლოდ ჩვენი პრობლემა, მსოფლიოს საქრისტიანოს პრობლემა არის. ყველას პრობლემა არის, დიდის, პატარის და ახალგაზრდის. ყველას პრობლემა. მაგრამ თქვენ კიდევ გაქვთ მეტი შანსი, ჩემო მეგობრებო, ახალგაზრდებო, თქვენ კიდევ გაქვთ დრო რაღაცა შეცვალოთ თქვენს მიდგომებში. მე რომ უკან დაბრუნების საშუალება მქონდეს. იცით რამდენად შევცვლიდი? მაგრამ აღარ მაქვს უკან დაბრუნების დრო, ჩვენ რეინკარნაციის არ გვწამს. ჩვენ ერთი ცხოვრების გვწამს, ერთი ცხოვრების, გარდაცვალების და შემდეგ სამჟავროზე მისვლის. ჩვენ ამის გვწამს, ამას ველოდებით. უკან არავინ აღარ დაბრუნდება. გენერალური რეპეტიცია არის ის, რასაც ახლა აკეთებთ. სხვა საშუალება აღარ გვექნება. ამიტომ როგორც არ უნდა მწყდებოდეს გული იმ წლებზე, რომელიც ბევრი რამე გავფლანგე, ბევრი რამე არასწორად გავაკეთე, უკან ვეღარ დავბრუნდები. და იცით რაღაცა გაშვებული არის, მერწმუნეთ, ჩემი ასაკისას დაეჯერება, იცით? დღეს თქვენ ამის არ გჯერათ უმრავლესობას, თქვენ რაღაცებს მარტივად უყურებთ. თქვენ გონიათ რომ ამ მნიშვნელობა აქვს დღეს რას ვაკეთებ? აქვს და იცით როგორი მნიშვნელობა აქვს? ეს არის ის, რასაც დღეს აშენებთ, რომელსაც შესაძლებელია ვერასდროს ვეღარ დაანგრევთ. ხშირ შემთხვევაში ბევრი ადამიანი შეიძლება განვითარდეს სამწუხაროდ არასწორი გზით, ისე რომ ვეღარასდროს ვეღარ იპოვოს უკან მოსაბრუნებელი. ეს ძალიან ცუდი პერსპექტივა არის ძალიან ბევრი ადამიანისთვის. ამიტომ მოусმინეთ ყურადღებით ხშირ შემთხვევაში ასეთ საუბრებს. არა ირჩიოთ მხოლოდ ის, რაც თქვენს ყურს სიამოვნებს. იმიტომ რომ ტიმოთეს ეუბნება პავლე მოძღვრებაში მომყევი და ყველაფერი შემდეგში რაც აქ ჩამოთვლილია, აქედან გამომდინარეობს, შემდეგი რასაც ეუბნება განზრახვებში მომყევი. როცა აი ამ მონაკვეთს დიდი ყურადღება დაუთმე, იცით, ვეღარ ვჩერდებოდი, ვეღარ ვისვენებდი, იცით რატომ? დავაკვირდი და აღმოვაჩინე რომ მე როგორც ეკლესიის პასტორს მაქვს კონკრეტული განზრახვები და რამ სამწუხაროდ დაკვირვების შედეგად აღმოვაჩინე რომ ადამიანების უდიდეს ნაწილს იგივე განზრახვები არ აქვს ეკლესიაში. გესმით რას ვამბობ? არა იყოთ ახლა ეს ისე რომ ჩვენ ზურგი გვექავება, ფრთები ამოგვდის, მაგრამ განზრახვები გვაქვს. ეს ნორმალურია. განზრახვებს გვაძლევს ღმერთი, ეს ნორმალურია. და სწორედ ამ კომუნიკაციის პრობლემაში, ხშირად რომ გონია რომ ყველაფერი გაიგო, იცით როგორი ისეთი გამოთქმა არსებობს, ძაღლიყებ და გარავანი მიდიოდაო. და ხალხს კი არ ვაბრალი ამას, ჩემ თავს მოუკითხე, ჩემ თავს დავაბრალებ თქვი, ჩემს ლიდერობაში გაუშვი სწორედ ეს, რომ კარგმა ლიდერმა უნდა შეძლოს კომუნიკაციის იმ ფორმების მოფიქრება ეკლესიაში, რომ ის რაც მან იცის, ის რაც მას მიეცა, თუ ის ხალხამდე არ იქნება მიტანილი, მაშინ რა მნიშვნელობა აქვს, გიქონია და გინ არა. მაგრამ ეს არ არის მხოლოდ სამხრივი პასუხისმგებლობა, ჩემო მეგობრებო. რომ პავლე ეუბნება ტიმოთეს, მე მაქვს განზრახვები და მოძღვრების შემდეგ მე მინდა რომ შენც იგივე განზრახვები იქონიო. დაუკვირდით ეს არის დავალება, ჩემო მეგობრებო, სწორედ ეს არის დავალების მიღება ჩვენის მხრიდან. რომ მას უნდა და ვერ გაყვებოდა ეს კაცი იმ ფონზე, რომ თუ გიყვართ საერთოდ წერილის კითხვა და შეისწავლით ამას, პავლე მოციქული თავის თანამსახურების უმეტესობა მიატოვა ამ მსახურებაში. რისკი, უზარმაზარი, დევნა, შევიწროება. ამ საუკუნეს თავისი სხვა რისკები გააჩნია, არა დევნა, არა შევიწროება იმდენად შესაძლებელია. ამიტომ პავლე როგორ მომწონს აი ეს ყველა ეს მუხლი, აი ეუბნება მოძღვრება და მე ეუბნება განზრახვანი. ამიტომ უნდა უსმენდეთ ყურადღებით აქ რომ დგებიან ადამიანები. ამიტომ უნდა უსმენდეთ ლიდერებს, მე მეგობრებო არ ვეკუთვნი იმ კატეგორიას, რომლებიც ხშირად ლიდერების გაფეთიშებას ემსახურებიან ეკლესიაში. ეს ამ დროის პრობლემა არის 21 საუკუნეში. მე ბევრ ეკლესიაში ვყოფილ ვარ ისეთში, თუნდაც უცხოეთში, სადაც ლიდერი არის გაფეთიშებული. და იცით ხანდახან რომ დააკვირდები გარედან ინატრებ კიდევაც, ლიდერი ერთ სიტყვის და ყველაფერი ისე კეთდება. ადამიანები თვალებში უყურებენ რა სურს ლიდერს, მაგრამ ნაკლოვანებაც დავინახე ამ სისტემისა. დაეცა ლიდერი და დაეცა ათასობით ადამიანი. ჩვენ ოქროშუალედი გვჭირდება. ჩვენს კულტურაში, ჩვენს მენტალობიდან გამომდინარე, იცით მეგობრებო, პატივისცემა ის კი არ არის კარგი სიტყვები ვთქვათ, ხოლოდ ეხლა ის ასეა და რა ლიდერია და ასე შემდეგ. დაუკვირდით ჩვენ მენტალობა გაგვაჩნია თვითონ ასეთი. შეხედეთ პოლიტიკურ სურათს ქვეყანაში, ჩემო მეგობრებო, შეხედეთ. სრული უნდობლობა ყოველთვის.
სრული უნდობლობა, სრული ადამიანები ლაპარაკობენ მუდმივად უიმედობაზე. გამოჩნდება ვიღაც ახალი პოლიტიკოსი, ერთი იტყვის კარგს, 10 იტყვის, ეგეც ისეთი იქნება ხალხისთვის არავინ არ არის. ეს ჩვენი მენტალობა არის, რაღაც გენეტიკა გვაქვს. წლების განმავლობაში ამდენი უბედურების, ამდენი დაპირისპირებისა, ამდენი სამოქალაქო ომისა და ამის შემდეგ. რომ მენტალობა გვაქვს ჩვენ ასეთი, ჩვენ ქართველებს, კავკასიელებს. ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ეკლესიის პრობლემაც ხდება. ჩვენ ოქროშუალედი გვჭირდება. არა გაფეტიშება ვიღაცეების, არაგონ პოზიცია აქვს ლიდერი და მორჩა, მაგრამ ჩვენ შემთხვევაში გვაქვს სურათი ასეთი მენდეთ, რასაც ახლა ვლაპარაკობ, რომ ხშირად არ ვაკვირდებით იმ განზრახვებს, რა განზრახვების ლიდერებს გააჩნიათ. არ ვიღებთ ამ ყველაფერს პასუხისმგებლობად. არ ვიღებთ ამ ყველაფერს დავალებად. მაშინ ვინ ხარ, კითხვა მაქვს. ტიმოთე ხარ თუ სილიბისტრო, ბოდიში ხო არ გწყინთ ასე რო გეუბნებით. იცით ვინმე სხვა? პავლე ტიმოთეს ზრდის. ტიმოთეა ის ვინც აგრძელებს. ტიმოთე აგრძელებს, სხვა ვერა, ვიღაცა ქვეყნიერებაზე წავიდა, ვიღაცას თავის საქმეები ჰქონდა, ტიმოთეა ვინც აგრძელებს. და იცის მოციქულმა რა უნდა მისცეს და ეუნება მოძღვრება, ეუნება განზრახვანი. დაფიქრდით ამ სიტყვაზე გეხვეწებით. დაფიქრდით გეხვეწებით. თქვენით ვერ გამოიგონებთ ამას ახალგაზრდებო. ყოველთვის ვერ გამოიგონებთ. ნუ ელოდებით ყოველთვის სხივი დაგეცემათ ზეციდან პავლესავით. ნუ დაელოდებით ამას როდის დაგეცემა სხივი და გეტყვის ხმა, ეს მე მინდა შენ ეს აკეთო ამ დღეს და ამ დღეს და ამ დღეს. ამით განისწავლები, დააკვირდი მსახურის განზრახვას. შედი მის განზრახვაში თავიდან ბოლომდე. აიღე რაღაცა ნაწილი ამ განზრახვაში შენს თავზე. ამას ქვია დავალების მიღება ღმერთისგან, გესმით? ჩვენ შეჩვეული ვართ ხშირად ამას, აი, გამოაცხადე ძმაო, გამოაცხადებთ ერთი და იგივე ადამიანები დარჩებიან. გამოაცხადებთ ერთი და იგივე მოხალისეები იქნებიან ხშირ შემთხვევაში. და ბოლოსკენ კიდევ ერთი რაც ამ ჭკვიანმა კაცმა თქვა, იმ წეხა რო ვამბობდი. ახალგაზრდა მხედარსო, ბებერი ცხენი უნდა ყავდესო. ცხენიც და მხედარიც ახალგაზრდა ხშირად შეიძლება კატასტროფა იყოს. და ის მეორე მახასიათებელი, რომელიც მოკლედ მინდა გითხრათ, არის რა? პასუხისმგებლობიანი ახალგაზრდა ქრისტიანის ერთ-ერთი ძირითადი მახასიათებელი, ეს არის უნარი იღებდეს დავალებებს მუდმივად თავის ცხოვრებაში, რომ დავალება გვცვლის. გესმით, დავალება გვცვლის, დავალება ხშირ შემთხვევაში იმას, ანუ რატომ ვახსენე უნივერსიტეტი? მე ბუნებით ხშირად ადამიანებს არ უნდათ ხოლმე გულწრფელობა. სახში ცოლი მსახვედურებს ხოლმე, საერთოდ რატომ ლაპარაკობ ასე რაღაცას ყველაფერს გულწრფელად არ გინდა? ბუნებით მე ზარმაცი ვარ, ბუნებით. ხო და ადამიანები რომლებიც არა კაცო მე რას ასეთი ვარ გადასარე და საერთოდ ის იდეა იმას ვერ გებულობ ხოლმე ხშირ შემთხვევაში, როცა ძალიან კარგი ვიყავი, დიდები ყვებიან ხოლმე, ახლა თქვენ რო თქვათ კიდე შეიძლება, მაგრამ გადასარევი, კეთილი ვიყავი და ესე ერთადერთი ადამიანი იყო, რომლის გამოც ნუ ქრისტეს სიკვდილში ეს ადამიანი რო დამნაშავე არ იყო. და მე უბრალოდ ასეთი კარგი რო იყო, დაემატა ქრისტე და გახდა უკეთესი. ბუნებით მირჩევნია ძილი, ხართეძოზე წამოწოლა, ვიდრე შრომა, ნებისმიერი სახის. თქვენ როგორ ხართ? კიდე იგივეს გიმეორებთ, წიწიბურა გატარებული თუ, როგორ თქვი, ბატკნის მწვადი. ნუ გემოვნებაზე არ დაობენ ახლა, მაგრამ ხო, განსხვავება არის, თუნდაც ღირებულებაში. ხბოს მწვადი იყოს. თქვენ როგორ ხართ ბუნებით? აი სამბარასავით ხართ ახლა რას ესეთ რა აკეთოთ, სულ ასე გინდათ? რატო ვამბობ, მე რომ ვარ, რატო ვამბობ, იცით ასე, რატომ ვარ მე? იმიტომ რომ ადამიანი ვარ და ბუნება გვაქვს ცოდვაზე მიყიდული. გაფუჭებული, ცოდვამ ყველაფერი გააფუჭა ჩისქვესეთში. სულ ყველაფერი გააფუჭა და საქართველოში განსაკუთრებით. შრომის ეთიკა განსაკუთრებით გააფუჭა. დავგვერდით.
და რადგანაც ბუნებით ვართ ასეთები მეგობრებო, ბუნებრივია ჩვენი ბუნებრივი მიდრეკილება არ არის შრომა, მობილიზება, წარმატება. მით უმეტეს როცა სულიერ სამყაროზე ვლაპარაკობთ. ამიტომ დავალება გეხმარება. დავალება ამოცანის მიღწევაში გეხმარება. ის დავალებები განაპირობებს, ამ დავალებების შესრულება განაპირობებს. გესმით, იმ დავალებების შესრულება განაპირობებს. ეს არის გამოწვევა, ეს არის ერთგვარი დისციპლინა, როცა ღებულობ დავალებას, როცა იღებ ამ დავალებას, როცა ცდილობ მის გადაჭრას, ეს გაყალიბებს, ეს გზრდის სინამდვილეში, ეს გავარჯიშებს სინამდვილეში. და მეორე როგორც გითხარით, ეს არის მიუხედავად იმისა, რას გადიხართ, ყოველთვის უნდა ვიქცეოდეთ შესაბამისად. ვიმეორებ. მიუხედავად იმისა, რას გადიხარ, მიუხედავად იმისა, რაში გადიხარ, ჩვენი გამოწვევა არის ყოველთვის ვიქცეოდეთ შესაბამისად. როგორც გვეკადრება ჩვენ. აი მესამე სიტყვა, რასაც აქ წაიკითხავთ, არის რა? შენ კი მე მომყევი მოძღვრებაში, განზრახვებში, უბრალოდ შემშლია, ქცევაში, მეორეა. ქცევაში დაუკვირდით. პავლე დიდ ყურადღებას აქცევს ქცევაში მომბაძე. ამიტომ რას გადიხარ მნიშვნელობა არ აქვს. ეცადე ყოველთვის მოიქცე შესაბამისად. ჩვენ რა თქმა უნდა შემთხვევით არ ვახსენე ჩემი ქადაგების დასაწყისში. ეხლა ისე დროში ვცხოვრობთ, ეხლა ასე სტერეოტიპები, ასე ზეწოლა კულტურისა და ათასგვარი რამ. და ბუნებრივია თითქოს კომპრომისი. რაღაცას ჩვენც კი ვეგუებით უკვე ადამიანების მხრიდან როცა გვესმის ათასგვარი კომპრომისის შესახებ. მოდი კიდე ერთ ადგილს მოგცემთ, სულ 2 წუთი. ეს არის პირველი პეტრეს წერილი. მესამე თავი. ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა წერია ამ მონაკვეთში, 13 მუხლიდან. ბოროტს ვინ გაგიკეთებთ თუ კეთილის მოშურნე იქნებით. მაგრამ ნეტარნი ხართ სიმართლისთვის ტანჯვაც რომ მოგიწიოთ, მათი შიშით ნუ შეშინდებით და ნუ შეძრწუნდებით. წმინდა ყავით ქრისტე როგორც უფალი თქვენს გულებში და მუდამ მზად იყავით რომ სიმშვიდით და მოწიწებით უპასუხოთ ყველას, ვინც თქვენი იმედის გამო ახსნა განმარტებას მოგთხოვთ. დავალება. ხედავთ? პეტრე ეკლესიას წერს. წმინდა ყავით ქრისტე როგორც უფალი თქვენს გულებში და მუდამ მზად იყავით რომ სიმშვიდით და მოწიწებით უპასუხოთ ყველას, ვინც თქვენი იმედის გამო ახსნა განმარტებას მოგთხოვთ. აქ არ მთავრდება. კეთილის სინდისი იქონიეთ, რათა ისინი, რომლებიც თქვენს წინააღმდეგ ლაპარაკობენ, შერცხვნენ თავიანთი სიტყვების გამო, როდესაც თქვენს კეთილ ცხოვრებას დაინახავენ ქრისტეში. მეგობრებო, ჩვენი თანამედროვეობის ერთ-ერთი უდიდეს გამოწვევას წარმოადგენს დაიმახსოვრეთ ეს სიტყვა, რასაც გეტყვით. კეთილ განწყობის მოპოვება საზოგადოებაში. ვიღაცები შეიძლება ზეგავლენას უწოდებენ ამას, მაგრამ ზეგავლენას ვერ მოიპოვებთ მანამ, სანამ კეთილ განწყობას არ მოიპოვებთ. გესმით? ეს სიტყვაც ბიბლიური სიტყვა არის. საქმე-მოციქულთა მეორე თავში 42 მუხლიდან არის მონაკვეთი, შეგიძლიათ მოინიშნოთ და წაიკითხოთ. იწყება ასე ეს მონაკვეთი. ისინი გამუდმებით იყვნენ მოციქულთა მოძღვრებაში, კიდევ ერთი პარალელური ადგილი. რამაც გამოღვიძება წარმოშვა, რამაც აღორძინება წარმოშვა, რამაც წარმოუდგენელი გავლენა წარმოშვა, დაუკვირდით მტრულ გარემოში, რამოდენიმე კვირა არის გასული იმ დროიდან, როცა მთელი იერუსალიმი ერთხმად ყვირის ჯვარს ეცვას, სულ რამოდენიმე კვირის შემდეგ კითხულობთ, რომ მოციქულები და მოწაფეები და ქრისტიანები კეთილ განწყობას პოულობდნენ მთელი ადამიანების თვალში. და ღმერთიო ამის გამო უამრავ გადარჩენილს მატებდაო ეკლესიას. დაუკვირდით ჩვენ განგვაწყვეს, მე განმაწყვეს თავის დროზე, განვეწყვე უпростоრად თავის დროზე კონფრონტაციით საზოგადოების მიმართ.
იმიტომ რომ ის რასაც ისინი გვესროდნენ მე როგორც ღარბს რეაქცია მქონდა ეკლები ამომეყარა ჩვენი მხრიდანაც ლანძღვა და ჩამოგვიყალიბდა შინაგანად მუდმივი კონფრონტაცია მუდმივი და ვერ ვახერხებთ დღემდე აი ამ კონფრონტაციული კედლის მორღვევას რომ საზოგადოების თვალში სინამდვილეში კეთილ განწყობა მოვიპოვოთ როგორც ეკლესიამ როგორც პროტესტანტებმა კეთილ განწყობა ეს არ მიიღწევა მეგობრებო მხოლოდ ლოცვით პირდაპირ გეუბნებით თუ ვინმე მხოლოდ ლოცვით გინდათ ეს მიიღოთ მე როგორც წემსი როგორ უნდა ვეწინააღმდეგებოდე ლოცვის ძალას მაგრამ ეს არ არის მხოლოდ ლოცვით ვილოცებთ და კეთილ განწყობას მოვიპოვებთ საზოგადოებაში ეს არის ქცევაზე გამავალი სწორედ ეს ქცევა მუდმივობაში სტაბილურობაში წარმოშობს კეთილ განწყობას საზოგადოებისა თქვენი თანატოლების კეთილ განწყობა სანამ არ იქნება მოპოვებული მანამ შესაძლებელია იმ კარებს გადმოაბიჯონ მაგრამ ისევ წავლენ მეორე კარიდან თუ სინამდვილეში გინდათ ახალგაზრდული გამოღვიძება ეკლესიაში მათ შორის თქვენ დაგჭირდებათ მოიპოვოთ კეთილ განწყობა ეს არის ძალიან პრაქტიკული სამუშაო, რომელსაც ახლა ბევრს ვეღარ ვილაპარაკებ. ძალიან პრაქტიკული სამუშაო, ძალიან პრაქტიკული დავალება, ის შეკეტილობით, უცნაურობით, სიძუნცით, ცხვირწაშვებულობით არ მიიღწევა. ის არ მიიღწევა ჩვეულებრივი რაღაცა, ვიცით, დაუკვირდით რა ფასეულობები გაგვაჩნია, მიხვდებით, ჩვენ თვითონ ხშირად მოზიარეობა არ გვიყვარს. ჩვენ თვითონ ის მონაკვეთი რომელიც გითხარით ისინი იყვნენ მუდმივად მოზიარეობაში აგერ ერთ-ერთი ავტორია ბიბლიის თარგმნისა და რედაქტირებისა და აი აქ წერია შემდეგში განმარტება სიტყვა მოზიარეობისა საოცარი განმარტება არის არ ვიცი მორწმუნეები რატო არ კითხულობენ სახელმწიფო და მეორე თავში წერია რას ნიშნავს სიტყვა მოზიარეობა წერია ურთიერთობა და ბევრი რამე წერია და წერია ეს არის საშუალება ერთადერთი ეზიარო ქრისტეს და ეზიარო დანარჩენ მორწმუნეებს თუ ეს ერთადერთი საშუალება არის დაუკვირდით თუ ის ერთადერთი საშუალება არის ეკლესიას ეზიარო და ქრისტეს ეზიარო და მორწმუნეებს ეზიარო მაშინ რატომ არ უყვართ მორწმუნეებს მოზიარეობა ეს ერთ-ერთი დიდი მინუსია თანამედროვე ეკლესიებისა მარტოობა დღეს იცი სტატისტიკა ამბობს და სოციოლოგები ამბობენ რომ ცოტა ხნის უკან შვედეთში ვიყავი და მითხრეს ყველაზე დიდი პრობლემა ქვეყანაში არის მარტოობა მარტო ხელობა კი არა მარტო სულობა მარტო ხელობა გასაგებია ადამიანი რაღაცის მიზეზის გამო დარჩა მარტო ქმარმა მიატოვა ან ცოლმა მიატოვა ეს დიდი პროცენტია მაგრამ სოციოლოგები ამბობენ რომ ძალიან დიდი პრობლემა არის მარტოობა მარტოსულობა იმიტომ რომ ხშირად მორწმუნეებს არ უნდათ ამის გაკეთება ასე რომ ჩემო მეგობრებო დაუკვირდით და ისწავლეთ ღებულობთ დავალებებს თუ არ ღებულობთ ღმერთისგან და ეკლესია არის საუკეთესო საშუალება ამისთვის ნუელოდებით ნათელზეციდან როდის დაგიძახებთ უფალი აქ ვარ მე ამ გზით ნუ მიდიხარ ამ გზით წადი აქ წადი იქ გაგზავნი აი ეს არის საშუალება აი ეხლა ასეთ ფორმატში რომ იღებდეთ რაღაც დავალებას გესმით რომ იყოთ მოხალისე მსახურები ზევით სემინარი ტარდებოდა არ ვიცი ვიღაცები შეიძლება კიდეც ესწრებოდი საკვირაო სკოლისა და ასეთი ფორმატი ქონდა შემოღებული ჯარისკაცო შევედი და ეს კაცი ეუბნება ჯარისკაცო ხვედელიძე თუ რაღაცა აბა აბძანდი შენ წაიგითხე ეს მუხლი მეთქი ეს კაცი რას ელაპარაკება ამ ქალებს აბა ჯარისკაცო და მომეწონა იდეა და ჩვენი ეკლესიიდან არიან საკვირაო სკოლის მასწავლებლები და ეუბნება აბა ჯარისკაცო თხელიძე ყავა მომიდუღე ეფრეიტორო ცხარაძე აქ გავჩერდეთ და როგორც თქვით ის მეორე რაც თქვით ძვირფასებო მიუხედავად იმისა რაში გადიხართ უნდა ვიქცეოდეთ შესაბამისად სტაბილურად რომ შევძლოთ საზოგადოებაში კეთილ განწყობის მოპოვება თქვენ ახლა თბილისის ეკლესია ხართ უფრო როგორ გითხრათ განებივრებული ხართ აქ მოდიან პოლიტიკოსები ვიღაცები მე რაიონებიდან უყურებენ ხოლმე და ვაიმე რა კარგი სიტყვები თქვეს ღმერთს მადლობა ხალხო თქვენ რა გონიათ მე ცუდად ვარ განწყობილი რომ კარგ სიტყვებს ამბობენ მაგრამ ეს არის ელემენტარული ეთიკა რომ სადღაცა რომ იხვალ სტუმრად მოგაწვდიან მიკროფონს და გეტყვიან რომ რაღაცა თქვი მოდი აბა და ისინი იტყვიან რა კარგი ხალხი ხართ გადასარევები ხართ მოიყვარხართ მომწონ ხართ და ჩვენ თეთა ახლა რაღაცა დიდი დაიწყება
უყურეთ ის ყოფილა იქ მისულა აუ დიდება უფალს და ესე ცხოვრობთ ეს ილუზიაში ხშირ შემთხვევაში და გონია რომ ეს არის ის რომ ჩვენ მოვიპოვეთ საზოგადოებაზე გავლენა და ხშირ შემთხვევაში ლიდერულ კონფერენციებზე თქვენ გავლენის ვატარებლები აჰო კეთილგანწყობის გარეშე არ არსებობს გავლენა საზოგადოების თვალში კეთილგანწყობა უნდა მოვიპოვოთ და ამას შევძლებთ სწორედ როგორც თქვით როცა ღმერთის დავალებებს ვიღებთ როცა მოძღვრებაში ვართ როცა დოქტრინა გაგვაჩნია და ჩვენი განზრახვები და ჩვენი ქცევებია შესაბამისობაში ნებისმიერ სიტუაციაშიც გავდივართ ვიქცევით შესაბამისად ადამიანები ამას აკვირდებიან ადამიანები ამას აფასებენ და ამ ყველაფერს აქვს სწორედ გავლენის მოხდენის საშუალება. ერთმა გაკურთხოთ დიდება უფალს